ჩვენ დღეს აქ მოვედით ისნის რაიონის, კერძოდ დირსის საცხოვრებელი კომპლექსის მოსახლეობის თხოვნით, რომელთაც ძალიან უნდოდათ ლელოს ლიდერებთან შეხვედრა. ეს არის ხალხი, უმეტესი ნაწილი, რომლებიც არიან თვითდასაქმებულები. თვითდასაქმებულები ყველაზე მეტად არიან დღეს უფრო მეტად უკიდურეს სიღარიბეში მყოფი, რადგანაც სახელმწიფო არ დაეხმარა მათ. ყოველდღიური პრობლემებით უნდა იცხოვროს მართველმა პარტიამ, უნდა იცხოვროს ოპოზიციამაც და იმ შემთხვევაში მივახცევთ მხოლოდ ამ მოსახლეობის მხრიდან ნდობის გამოცხადებას. თითოეული ჩვენთაგანი 2020 წლის ოქტომბერში გამოვხატავთ ჩვენს არჩევანს. ეს არჩევანი არის მარტივი. დავასრულოთ კორუფცია, დავასრულოთ ნეპოტიზმი, დავასრულოთ ძალადობა. საქართველოს დღეს ჭირდება თითოეული ჩვენთაგანის, თითოეული ჩვენთაგანისთვის მეტი თავისუფლება. ჩვენი ამოცანაა, რომ წარსულს უთხრად უარი, რაც კარგი იყო გააკეთებული, ცოტა დიდი მადლობა, ცოტა კარგისთვის, ვინც რამე გააკეთა, მაგრამ არასაკმარისი აღმოჩნდა, ეს კარგი იმისათვის, რომ ქვეყანა დადგეს ფეხზე. არ შეიძლება საქართველო ესეთი უზარმაზარი პოტენციალის მქონე ქვეყანა იყოს იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც ვარ. ძალიან ბევრმა პარტიამ, ძალიან ბევრმა მთავრობამ ეს ხალხი აი ძალიან გააწმილა და გაანადგურა და ყველას აქვს იმის იმედი, რომელიც ყველა იძახის, ახალი ძალა, ახალი შემართება, ახალი სისხლი. უღრმესი ბატონ მამუკას დღეს ამ შრომელი უბნის მოსანახულებლად რომ მობრძანდა.